Ჩანკაშვილი და ნუკა მარველაშვილი მათ მადლობა რომ ასე გაგვილამაზეთ ჩვენი ამაზესი უკარგესი სიმღერა და დავასაჩუქროთ ჩვენ მეტივესალმები ჩვენს მაყურებელს დღეს პირადღია და როგორც ყოველთვის შვადღე ლაივი პირდაპირ ეთერშია ჩვენ როგორც დასჭირდით ვიზრუნებთ ჩვენს განწყობაზე რათა უფრო ამაღლებული განწყობით და უფრო პოზიტიური ენერგიებით დამოხტულები შევხვდეთ დამდეგ 2021 წელს. ამის გამო ჩვენ სხვადასხვა ამბები დავტვირთეთ დღევანდელი დღე, აგერ ხედავთ რომ ვაწყობთ საახალწლო ნაძვისხეს, ასევე გვეყოლება ადამიანი, რომელიც გვირჩევს თუ როგორ უნდა მოვაწყოთ ჩვენი სახლი, სად უნდა დავდგათ ნაძვისხე, როგორ რა უნდა მოვაწყოთ ნაძვისხესთან რომ უფრო გამართულები შევხვდეთ 2021 წელს და ასევე როგორ გავშალოთ სადღესასწაულო სუფრა. ხალხო და საინტერესო ეთერი გველოდება. კი ბატონო, ჩვენი სტუმრები არიან სადღესასწაულო და ინტერიერის და ექსტერიერის დიზაინერის სალონიდან იქნებიან პაპა ვეროდან მარიტა კომეთიანი და მნიშვნელოვანი რჩევებით ალბათ გასათვალისწინებელი რჩევებით ასევე ფენშუი ეკა კვარაცხელია და ოღონდ სანამ სტუმრებს მოვიწევდეთ აუცილებლად მინდა აღვნიშნოთ ჩვენი სპონსორები, ჩვენი ერთგული სპონსორები და პარტნიორები ეს არის სარემონტო და სამშენებლო მასალების ჰიპერმარკეტი მიჰაუსი, ასევე ავეჯის სახლი ლაქშერი და ტკბილი და გემრიერი პარტნიორი ჩვენი ტკბილი ქვეყანა და აღნიშნავ იმასაც, რომ სტუმრებს აუცილებლად გავატანთ უგემრიელეს გოზინაყს, რომლითაც დაამშვენებენ თავიანთ საახალწლო სუფრას. მე კი სიახლე მაქვს თქვენთვის და მაყურებლისთვის მინდა გითხრათ, რომ ჩვენი პარტნიორი გახდა
ბელგიური ნედლეულით დამზადებული ყველაზე გემრიელი და ხალისხიანი შოკოლადი როზალი, რომელიც საქართველოში მზადდება, მაგრამ თავი რაც არის, მე ვიცი რომ ახალი წელი თავისი ესთეტიკით გამოირჩევა და როზალი ყოველთვის ამზადებს თავისი ხელით. ანუ როზალიში მზადდება თოვლის ბაბუები, ფიფქები, დრაჟები, ეს ულამაზეში შეფუთვა. და თუ გსურთ განსაკუთრებული ახალი წელი ქონდეთ, ეს ფერებსაც დაგვიმთხვებს, ალბათ და ფენშუიც გვეთქვის, რამდენად შეეფერება ეს ყველაფერი. ერთი სიტყვით როზალი გახდება თქვენი საუკეთესო საჩუქარი ახალ წელს საყვარელი ადამიანებისთვის. მოდით რა ეხლა თემას დავუბრუნდეთ. მე მინდა სტუდიაში მოვიწიო ქალბატონი ეკა კვარაცხელია. მოგზამდით თუ შეიძლება. და აქ გვექნება საუბარი იმ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, რასაც ფენშუი ქვია. როგორც ვიცით, ეს არის მეცნიერება, ნუ ზოგადად ამბობენ, რომ ეს არის ფსევდო მეცნიერება, მაგრამ ნუ მე ამ სიღრმეში არ ვიდა შევიდე, მაგრამ ეზოთერული მეცნიერება და მოიცავს ძალიან ბევრ მეცნიერებებს, ეს არის გეოგრაფია, მათემატიკა, აღმოსავლური მეტაფიზიკა, მოდით ასე ვთქვათ. კი ბატონო. თავი რა მინდა იცი, ეს ისეთი საინტერესო თემაა, რომელიც გადაცემა ისე დაიწყო, რომ კინძლივს მოუწყდით ეკა შეკითხვებით და 1000 შეკითხვა უკვე დაუსვი. მაყურებელს მინდა მიმართო აუცილებლად მოგწერეთ Facebook-ზე, შუადღე ლაივის Facebook-ზე მოგწერეთ, შეკითხვები გექნებათ უამრავი და როგორ დავდგათ ნაძვის ხე, რა როგორ მოვაწყოთ სუფრა, რა დეტალები გავითვალისწინოთ, ბევრი წარმატებისთვის სწორედ ამ ისეთ სახლის თუ ექსტერიერის ინტერიერები და როგორ ვიზნოთ თავი კომფორტში, ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ, რომ გამსაზღვროთ სწორი პოზიციები, რათა ის ენერგეტიკა სწორად მოვიხმაროთ. პირველში მოგესალმებით ყველას. Мы გესალმები თქვენ სპონსორებს და მინდა მადლობა უთხრა მეც მათ. ერთი წამით ეკა ვიდრე ამ საოცარ თემებზე დავიწყებ საუბარს, გადავიდეთ ნაძვის ხესთან და ახლება. მე პირველი მე მაქვს კითხვა. ანუ სტუმარი ყავს პაპავეროდან ძალიან ლამაზი ნაძვის ხეა და ჩვენი სტუმარი. გასვიწყე მე ამ ნაძვის ხესთან. მარიტა კომეციანი პაპავეროდან. ჯერ მარიტას კითხოთ. როგორ ხარ? მე ვიცით. გამყოფი ვარ თქვენ სალონში წინაჩათოს და სასწაული რაღაცეები. დიდი მადლობა. საოცარი, მართლა აი სტუდია მოგვიწყეთ, ნუ არ ვიცი, ნამდვილი საოცარი. ძალიან დიდი მადლობა. ეხლა რა მაინტერესებს იცით, რომ ზოგადად სულ არის აი ეს კითხვა, რომ რაღაცა აი ნაძვის ხეს აქვს თავისებური აწყობის წესები, ხო, ალბათ, რომ პირველ რიგში აი ეს რგოლები როგორ გადავანაწილოთ, ანუ. პირველ რიგში აი ამდენ როგორ თანმიმდევრობით. პირველ რიგში ავაწყოთ ნაძვის ხეს და რასაც პირველად ვიწყებთ, ეს არის განათება, რომელიც უნდა იყოს ღრმად დამაგრებული. არა. საკეთები რა კეთება? პირველ რიგში აუცილებლად განათება კეთდება, შემდეგ უკვე დიდი დეტალები, აი მაგალითად სანთლები თქვენთან, დიდი ბურთები, აი წვრილი დეტალები კი შემდეგ ეტაპობრივად გადანაწილდება. ნუ როგორ ვანაწილებთ სიტყვაზე? აი მაგალითად ხუთი სიტყვაზე ხუთი დონე. თუ სამ ნაწილად უნდა გავყოფოთ. აი უმჯობესია უმჯობესია, რომ სამნაწილად გავყოთ. პირველი დონე იქნება შედარებით დიდი მოცულობის აქსესუარებით გაწყობილი, შემდეგ საშუალო და, ნუ რა თქმა უნდა, ზემოთ ფერებს თქვა, თუ არის წელს რომელი ფერი უნდა დომინირებდეს. წელს თეთრი ხარის წელი გვაქვს და შესაბამისად თეთრი თქვენი ნაძვის ხეც შეესაბამება. კი, თეთრი ვერცხლისფერი, აი ღია ოქროსფერი, ნუ ღია ტონები. ანუ განაგებათ ფერია, როგორც ასტროლოგები ამბობენ და რაღაც ეს ფერები იქნება. ეს სიწყვიალე. ნუ ეს რა თქმა უნდა ყოველ წელს. კი, ჩვენ პაპავეროსთან არ დაგვიწყიათ დღეს თანამშრომლობა, ვიცით მისი ხარისხის და გემონების შესახებ და სწორედ ამიტომ ვირჩევთ მას და დღეს მარიტას მინდა ვკითხო, რა სთავაზობენ ისინი წელს მომხმარებელს? ჩვენ ყოველ წელს თავაზობთ ხელნაკეთ აქსესუარებს. გვაქვს თქვენს წინაჩართვიდანაც ვიცით, რომ ნიკო ცეცხლაძის ძალიან ლამაზი ბურთები, რომლებიც თქვენს ნაძვის ხეს ამშვენებს. ულამაზესია. ამშვენებს თქვენს. გვაქვს გამჭვირვალეც, გამჭვირვალეებიც. ხელით მოხატული. ხელით მოხატული, კი. აჰა. მე მინდა აქვს სხვადასხვა ფერი გაქვს ნაძვის ხეს, ეს უხდება თორე. ჩვენი ნაძვის ხესთვის, თუმცა ყველა ფერის გვაქვს. გთავაზობთ კარის გვირგვინებს, განწყობა საახალწლო, განწყობა ჯობია, რომ სახლში სადარბაზოდან ვეიწყებოდეს, აი მაგალითად ესეთი კარის გვირგვინები, რომლებიც ჩვენთან მზადდება, არის ხელნაკეთი, არ გვაქვს ხელოვნური და ცოცხალი წიწვისგან დამზადებული და შესაბამისად მარიტა ამას ყველაფერს თქვენ თვითონ აკეთებთ? დიახ, დიახ. ჩვენ სახელოსნოში მზადდება ყველაფერი.
Այս գիրչեմի դա իղիտեղա, խատեսորի սումի դա։ Կի, չէ ընտան բարնովի զորմուծ դա շիտ նոմերշի, շակից լիատ կոյացույ եց, թա գուակս։ Գիրչեմի։ Մարի Հոր, ալվատ իսե մեորու արի ընտերու գեմում է բիթացխով, մեն մի խոշ զալիան այս էրոդիս ասխով է, խոր, այս իսիտ իր արջևով մոմեցիտ, մեն մակ զալիան լամազին ադիտեր, կոնդա, ուբրոլոտ, այս էտի դատովլի լի, Կեր ամասաց թավիդան գանախլավա չվողովրը չեքսը, չեքսը ատավիտ չի ավսոտ դա ամատոտ։ Ես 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 Հայց այդ այդ շեպասեպիս, խո, դավիցղեպ միսի պերեբի շեպասեպի, դավիցղեպ միսի ստորի պոզիցիիտ, դա ագիղսնի տրամուակ սայամ դգոմաս տկենի ստուդիիստույս դա կոնգրետ ուլատ ամծութես տկենի գադացերպստույս, խո, Մերը մովետին պիրվելի կիտ խարած դավսույի ռոգործ խոյլա վենշույի սպեցիալիստ, մա ունդա կանսասրոս մի մարդուլեպա, ռա մի մարդուլեպի տգաս նածուսխեր։ Հոգործ միտխրես նածույսխետ գաս դասավլետի մի մարդուլեպիտ։ Հատգանած նածույսխետ գաս դասավլետի մի մարդուլեպիտ, կոյն մա դիզայիներ մա արույցի իծոդատու, ինտույցի ուրատու, միսի գեմովնեպի, ձալիանս որ պերեպշի մի իղո գադեցխոտի լեպա, անու, ռատգանած ծլս մեգոբրբոարիս թետրի լիտոնիս վիրտխիս ծելի, Ամի կարիս էլի։ Հայր ռոցայի խաղսեն է թերտմետ թեպերոս, այս արիմ թվարի կալենդարիս մի խետույթ, ամիտոմ չին է չի ախալցելս խտեբյան զիս կալենդրիս մի խետույթ մեգոբրեմով, դար ասնիշնավս ես էներգետիկ այիցուլեպա չույն գարեմո Հակետ իլիա չին է չի խոյլոպերի, մի դիզեի, մի խալիսի, կուչեշի գամուդիս խալխիդա, նում ուկ արգ դրոս չենց ես էվի գավիտ որիք իրաց։ Եկ արշեմիլի արգ իտխով, իրուելի շեք իտխով արո, նատույսխ է դատգատք է նի սախլիս դասավլետ պխարես, դա խելս եք արգի զոնա, թու կոմպաս այիղ եպ, դա կանսազրողտ, այս արիս որը սամուծ դա, սամի որը սամուծ դա չույդմետի գրադուսի շուալի, որը սամուծ դա չույդմետի ես է տկատ հարամարդոս տուդիաշի, հարամետք ենս տելևիզիաշի, դաց խուտես գիտեղաքված պիղաց վիղաց է բիտա, իզե եմ ոտ գիտեղաց կորձինևա։ Դա, խվել ասը մետ ադրաց մումեց ոնա, էխ այմ արդ ես իրաց մումեց ոնա, դա ռիստք մասը ծվապ իրեմբի, այմ մատ ռատով տքիսի խարուզը դա կոցին է մազի ռատոգ ավամախույլ է խուրադղեպա, շեմ տխովի թարա, այմ իտ ոմրոմ,
გაიწიეთ თუ შეიძლება ცოტა. აი მარიტამ ძალიან სწორად დადგა აი ეს გვირგვინი, რომელიც ნაძვის ხის იმისგან შექმნილი და თეთრი ბუნებრივი ყვავილებით მორთო. იცით ეს რას ნიშნავს? მარტო თქვენ თვითონ იცით ეს რას ნიშნავს? ეს არის ჩრდილო-დასავლეთი მხარე, მეგობრებო, ნაძვის ხის, რომ აი თუ ასე დავდგამთ აი ამას ეხა როგორც დგას, ზუსტად აი ესეთი პოზიციაა. ეგა ეს თქვენ უკან ნახეთ თუ მარიტა? იცით არ აღმოჩნდა? ინტუიცია ქონია მარიტა კომედიაში. აი ხვდებით მეგობრებო, რა არის ფენშუი? აი ეს არის აი ადამიანები, სხვათა შორის მოდის ისეთი წელი, როდესაც გაძლიერდება ადამიანებში ინტუიცია, იცით? აი ეს ბიოენერგეტიკა, რომელიც ჩინაგანად გაგვაჩნია, ბიოენერგეტიკა, ის ალბათ თავისთავად ინტუიცირებას გვიხსნის ადამიანებს. ვალი მე ექვსე გრძნობა, ზოგადად გაძლიერდება. ზალა, აი თავში დავიწყეთ ამის ახსნა. კი, აი რანაირად ხსნით? აი ეს არის ჩვენ სიმბოლოებზე ვსაუბრობთ, ჩვენ სწორ პოზიციებზე ვსაუბრობთ, დავამთავრებთ. მაგრამ აყურებას აღხსნა გაუძლიერდება. აი ეს არის მეგობრებო ის პოზიცია, ვისაც გცურთ რომ წელს მიიღოთ, მოიზიდოთ სიყვარული, შექმნათ ოჯახი, გაიჩინოთ რომანტიკული პარტნიორი და გქონდეთ რომანტიკული ურთიერთობები, აი უსტადაც რა ესე ხელოვნური არა, ბუნებრივი თეთრი ყვავილებით უნდა მორთოთ ნაცისტებს და დაგაკვირდეთ პროფესიონალი. ჩრდილო დასავლეთ მხარეს. ეხლა შემეკითხეთ რაც გნებოთ, გავაგრძელებთ უგინდათ ნაცისტის თემას, რას რა მოაქვს? რომოზონაში რა მოსიმბოლოები დააგვინდა, მაგრამ ეგა ძალიან გთხოვთ, ეს შეკითხვაც მოვიდა და ამიტომიდან თავიდან დავიწყეთ. ძალიან კარგად დაიწყო, ეს არის მეცნიერება, არ არის მეცნიერება. ორი სიტყვით გითხარი, ერთი ფრაზა გითხარი, საიდან ხსნით ამას ყველაფერს და მე სიმბოლოები? საიდან ხსნი? ეს არის ჩინური მეტაფიზიკა, რომელიც 5000 წელია მეგობრებო არსებობს. ეს არის აღმოსავლური ასტროლოგია, ეს არის 100 წლიანი კალენდრები აქვს. ზუსტად იცოდნენ როგორი წელი მოდიოდა მეგობრებო. იცოდნენ რა მოქონდა ვირთხას. აი ყველა ეძახდა ჩვენ შარშან როგორ ხვდებოდით, ყველა ბედნიერი ვიყავით, იწყება ახალი 12-წლიანი ციკლი, შემოდის პირველი ზოდიაქოს ნიშანი, ვირთხა და მას მოაქვს ყველაფერი კარგი, დამთავრდა ეს წელი, ყველა სხვა მოლოდინი ქონდა და მე მაშინაც ვამბობდი, მოდის უმძიმესი წელი. მოდის უმძიმესი წელი, იმიტომ რომ ეს არის ენერგია და ნიშანი, ენერგია ნიშანზე, რომელიც განასახიერებს შიშს, რომელიც განასახიერებს მასობრივ პრობლემას და ეს ყველაფერი მოხდა. ეხლა მეგობრებო, აი ხარ აგველოდება ცოტა ასტროლოგიური პროგნოზი გავაკეთოთ და ნაძვის ხის ზონაზე თუ მომცემთ დროს მერე მაყურებელს მივცემ რჩევას. როგორ მოვაწყოთ მაგი და რა უნდა გვედგას? რა უნდა გვედგას და არ უნდა გვედგას? ისიც რა უნდა გვედგას ხო? ასე შემდეგ და მეკვლის ტრადიცია ალბათ ყველაფერი გვაინტერესებს. თუ დრო გექნება მე შევეცდები, რომ აი არგა თუ არ გამაწყვეტინებ ყველაფერზე გესაუბროთ, ხო? კი. არა, ჩვენც გვიჩნდება კითხვები, ამიტომ ხანდახან ჩაგერთვები. ხო, გვაქვს თავ წერენ და კარგად გაგწერთ. პერიპეტიებზე მეგობრებო, როგორი წელი მოდის? დიახ. მოდის წელი, რომელსაც ქვია ინური ლითონის ხარის წელი. ეხლა არის იანური ვირთხის წელი. ანუ ეხლანდელი წელი, რომელიც არის იანური, არის ძალიან აქტიური, ძალიან აგრესიული წელი. მოდის უკვე ინური მეტაფიზიკა საუბრობს ინსა და იანზე, მოგესალმებით ახლა ამაზე აღარ გავჩაუმავდები, ხო? მოდის ინური წელი და მოდის ხარი, რომელსაც მე ცუძე არ ველაპარაკებ, რა რატომღაც ისე კარგი აურაა თქვენ სტუდიაში, რომ მე ძალიან პოზიტივები ვარ. არა, ჩვენი ლევანდელი გადაცემაც ამისთვის არის პოზიტივი ენერგიები გავუშვათ ჩვენს მაყურებელს. ამ ახალი პროგნოზი არ იქნება სრული პროგნოზი, მე ხა მინდა მხოლოდ პოზიტივზე ვისაუბრო, ნეგატივზე სხვა დროს. ანუ ყველაფერს აქვს თავის პლუსი და მინუსი, ხო? მედალს ორი მხარე აქვს, სადაც კარგია, იქ ცუდი, არასებობს ცუდის, კარგი ცუდის გარეშე და ასე შემდეგ. ანუ ახლა მოდის წელი, რომელსაც ქვია ინური ლითონის ხარის წელი. აი რომ წარმოიდგინოთ სიმბოლურად, ნახეთ როგორი ხარია. აი სუ მონეტებზე ზის ხვდებით, აი ეს არის ფენშუის მონეტები. ანუ ეს არის ხარი, რომელსაც მოაქვს ფული. მეგობრებო, დიახ. ეს არის ხარი, რომელსაც მოაქვს ფული, რომელიც ძალიან ძვირფასი თვლებით არის შემოსილი და ესე მობრზანდება. და მაგრამ ვინ იქნებიან წარმატებულები, იცით? ყველანი კი არ ვიქნებით წარმატებულები ნაძვის ხე, სადაც არ უნდა დავდგათ. აი ხა ხო ვიტყვირო, კარიერაში წინსვლა, ფინანსებში წინსვლა. აი მეგობრებო, თავარი პრინციპი, თავარი მოთხოვნა, თავარი ჰიპოთეზა წლის გახლავთ: შრომა, შრომა და შრომა. მხოლოდ თავჩაუხრელი შრომა, ხოლო ძალიან დიდი ნებისყოფა, ხოლო ძალიან პრაგმატული, პრაქტიკული პროექტები გრძელვადიანი იქნება წარმატებული. ეს არ არის წელი წარმატებული მათთვის, ვინც იზარმაცებს. ეს არის წელი წარმატებული მათთვის, ვინც იქნება თავჩაუხრელ შრომაში. ხო? აი, იცით როგორი თქვათ, რომ
ძლიერ შრომას და კარგ შრომას წარმატებას. Ადრე არ ვიტყოდი, ხა ვირთხის წელს ამას არ ვიტყოდი. Აი, ხარი მოდის, იმიტომ რომ თვითონ არის ხარი ძალიან მშრომელი ფსიქოტიპის, ესე ვთქვათ, წარმომადგენელი. ესეც თავჩაქინდრული. ხო, ხედავთ, აი, როგორ თავჩაქინდრული ესე და ხარი როგორ აწვება, ხო? და კამეჩიც იაპონურია. ანუ, მეგობრებო, აი როგორი წელი იქნება გეტყვით. მოდი დავყოფ ორ ტიპად წარმატების ორ მიმართულებად წლის პერიპეტიებს. წელს მოაქვს ადამიანების კატეგორიისთვის საგანძური, აი რაღაცა დიდი საგანძურია, წარმოიდგინეთ, რომელიც ეკუთვნის გარკვეული რაოდენობის ადამიანებს და ამ საგანძურის გასაღები აქვს სხვა ადამიანებს. ხვდებით? ანუ საგანძური და კლიტე. გასაღებია? საგანძური რომ გახსნას იმას, ცოტა ამოცანას გავს, მაგრამ გასაღები აქვს. ხო, საგანძური რომ გახსნას იმას, ვისაც ეს ეკუთვნის, ჭირდება კლიტე. რა უნდა ვქნათ? და რა უნდა ვქნათ? რა უნდა ვიშრომოთ იმისათვის, რომ მოვიპოვოთ ის? აი რა უნდა ვქნათ და უნდა ვიშრომოთ თავჩაუხრელად. ანუ საიდუმლო ზუსტადაც წარმატების იმალება იმაში, რომ აი ვისაც გასაღები აქვს, ის თუ თავჩაუხრელად არის შრომებს, ის თუ ბევრს არ გააკეთებს იმისთვის, რომ აი ამ საგანძურამდე მივიდეს, იმ საგანძურს ვერ აღმოაჩენს. ხვდებით? და ვისაც საგანძური აქვს, ის თუ იმას იმ გასაღებს არ გამოართმევს და არ მოიტანს. ანუ საგანძურმა გასაღები უნდა იპოვოს ეს არის შრომაში. მაშინ ის რა თქმა უნდა იმას ვერ გახსნის. ხო? აი ესეთი თემა. და აი წარმოიდგინეთ, რომ ვისაც ექნება ამ ყველაფრის უნარი, ნიჭი, იქნება პროფესიონალი, იქნება შემართული, ორიენტირებული ამ ყველაფერზე, ის იქნება წარმატებული. კითხვა მაქვს. აი რისი დამატება ან მოშორება, ესე რომ ვთქვა უხეშად, არის საჭირო იმისთვის, რომ აღმოსავლური წესების მიხედვით, ანუ სახლიდან გულისხმობ სახლში, რომ აი ეს წესები დავიცვათ. ნუ ხა ფენშუის სპეციალისტები პირველ რიგში როგორც წესი ყოველთვის ვამბობთ, რას 21 დეკემბრამდე, მეგობრებო, ეს ახლავთ მსებუდობის დღე. ასევე ის გახლავთ უდიდესი, ასე ვთქვათ, ასტრონომიული მოვლენა, როდესაც იუპიტერი და სატურნის შეერთება ხდება. ყველა ნეგატიური ემოციაც კი თუ აი ამ წელს რამე მოუტანია, დატოვეთ 21 დეკემბრამდე. რას ნიშნავს დატოვეთ? მოიშორეთ, გადაერთეთ, გადამისამართდით პოზიტივზე. აი თუ აი ამ წელს რამე ცუდი მოუტანია, ყველაფერი დაივიწყე და 21 დეკემბრიდან ჩვენი მამაპაპები, ძველი ხალხი ყოველთვის 21-ში აღნიშნავდა, რატო? იმიტომ რომ აქედან იწყებოდა ახალი წელი. ეს იყო მზებუდობის წელი. ეს გახლავთ ენერგეტიკულად სამყაროში მომენტი, როდესაც ინური ენერგიები, ანუ უარყოფითი ენერგიები თავისი მოქმედების მაქსიმუმს უკვე მიაღწიეს და გზას უთმობენ პოზიტიურ, ანუ იანურ ენერგიებს. თუ თქვენ აი ამ პრობლემებს, რაც წლევანდელმა წელმა მოიტანა, გადაიტანთ მომავალ წელს, მაშინ ჩათვალეთ, რომ ვირთხა არის ინიციატორი, ხარი გახლავთ მემკვიდრე. და თუ ვირთხის ინიციატორობის, ანუ აი ამ პრობლემების მემკვიდრეობას თქვენ გადაიტანთ ხარის წელს, მაშინ წელი გექნებათ მძიმე. აი, ეგა შეკითხვა მაქვს, აი ეხა მაყურებელს. არა, ვირთხის მემკვიდრეობა არ უნდა. თქვენს ვიდეოებს უყურე რამდენიმე ვიდეოს. მანამდეც და ხა მინდა მაყურებლის წინაშე ვთქვა და თქვენს რამდენიმე რჩევა კონკრეტულად ბარაქის და კეთილდღეობის მოსაზიდად. რას გირჩევს ფენშუის? კი ბატონო, სპეციალისტი. კონკრეტული და ბევრი რჩევები გვაქვს, მე ალბათ გადაცემა თქვენი ეთერი არ რამდენიმე გიხარით, ეხა ჩავიწერეთ. ამისთვის არ მეყოფა. პირველში მეგობრებო, რატო დავიწყე ნეგატივზე საუბარი? არა იმიტომ რომ უბრალოდ საუბრობ, ამიტომ არა. გაიტანეთ სახლიდან ყველაფერი, რაც არის გაბზარული, გაფუჭებული, გატეხილი, რაც გაქვთ ერთი და არა გაქვთ დაუშვათ 6. ანუ სახლი უნდა გამოცვალოს ამ შემთხვევაში. ყველაფერს ვინახავს. ყველა უმოქმედო ნივთი გაიტანეთ სახლიდან. რატომ? იმიტომ რომ ის ნივთები თავისთავად იგროვებენ ნეგატიურ ენერგიას, რომელიც ბლოკავს საერთო ენერგიის პოზიტივს თქვენს გარემოცვაში. ხვდებით? ამიტომ პირველში სახლი. ხო, თუმცა ხარიან ადამიანები, რომლებიც პირიქით მუხტებიან აი ძველი ენერგეტიკის მქონე ნივთებს. მეც ამ ადამიანებს მიეკუთვნები, მე ძალიან მიყვარს ძველი ნივთები. აი, იცით რა, რა თქმა უნდა, მუზეუმი გავაკეთებ ძველი ნივთების. თუ თქვენ ამ ნივთების მიმართ მე არ მითქვამს, რომ არ გიყვართ ის, რომ გიყვართ ის ნივთი გადაყარეთკო. თუ თქვენ ამ ნივთების
მიმართ გაქვთ პოზიტიური დამოკიდებულება, თუ თქვენ მათთან გაქვთ ენერგეტიკული კავშირი. მაშინ გქონდეთ, მეგობრო. ყველაზე მეტად ენერგეტიკას ვიღებ მისგან ისტორია, რომელსაც აქვს. აი დაუშვათ იგივე მემკვიდრეობით, რაც მოსულა ჩვენამდე, ან ნიფთი, რომელიც დაუშვათ შემხვედრია, იქიდან მე ვიღებ ენერგეტიკას. დიახ, კი ბატონო, მე არ მითხოვს, ამიტომაც მგონია რომ ეს ნიფთი საუბარია რამე თუ ვაღიზიანებს და გადადება რომელიც არის გატეხილი, გაბზერული, დაზიანებული, უმოქმედო. აი თუნდაც რამდენი USB კაბელი გაქვთ ახლა სახლში, ალბათ რომ მიხვდეთ ახლა და უშრა გამოაკეთეთ. რამდენი უმოქმედო, ესე ვთქვათ, რაღაც ძველი ტელეფონი გიგდიათ, ან რაღაცა გაიტანეთ ეს ყველაფერი სახლიდან. აი მე ფეხში სპეციალისტი ვარ. დაუშვათ რჩევა, რომ რა გავიტანოთ სახლში. რაც გაიზიანებს, ან რამდენი რამე მაგ გადასახადებს. ძველი გაფუჭებული აუდიო, ესე ვთქვათ, აპარატურა. არის ეგ. რამდენს გაქვთ სახლში? ძველი გაფუჭებული ტელევიზორი, რომელიც გაზ და არ გააქვს სახლში. და ხვალ გავაკეთებს, ზე გავაკეთებს და გადავა. და ნატურები სახლში, რომელიც საუკუნია კიდია და არავინ არ აკეთებს. აი რა გავაკეთოთო, რომ კითხეთ. კი, მაინტერესებს. აი სახში თუ გაქვთ გადამწვარი ნატურა, აუცილებლად შეაკეთეთ. და თუ არ გაქვთ გადამწვარი ნატურა და ყველა ესე ვთქვათ ანათებს, ერთი მაინც აუცილებლად გამოცვალეთ წელს. ხო? ანუ ანათებს, მაგრამ ახალი ნათება დაამატეთ. თუნდაც ერთი. აი მე მაქვს მაგალითად ახალ წელს ყოველთვის ხვდები ხოლმე რაღაცა ნივთი ან მაისური ან ფეხსაცმელი, რაღაცა უნდა მეცოს ახალი. ეს მაქვს აი საუკუთარი ტრადიცია. დიახ, აი წელს კარგი იქნება თუ შეიმოსები, თუნდაც რაღაცა ერთი მაინც ახალით, ხო? და ჩვენ არ ცოტა გამიჭირდება, იმიტომ რომ არა გვაქვს ამის საშუალება, თუ არა გვაქვს ამის საშუალება, რომ შევიცინოთ ახალი, მაშინ არ ჩაიცვათ ტანსაცმელი, თუ მას არ დაუთავებთ. აი ესე ითხოვს ხარი, რომ აუ მოწესრიგებულად გაპიცკე და გაახლებული გაპიცკინებული რომ შევხვდეთ. გაჩერებული საათი ახლა არ მინდა ამ თემაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, ნეგატივზე მომიწევს საუბარი. ყველამ ძალიან კარგად ვიცით, როდის შეერდება საათი ოჯახში. რატომ აჩერებენ საათს და რა შემთხვევაში აჩერებენ საათს? თუ თქვენ სახლში გაქვთ, აი ძალიან კარგი კითხვა დამისვით. აი თუ თქვენ სახლში გაქვთ, მაგალითად კოლექციონერი ხართ და გიყვართ საათები, ხო? და გაქვთ ბევრი საათი, მაგრამ ესენი უმოქმედოა, რეალურად ესენი არ მოქმედებენ. მაშინ და გიყვართ, ნუ მაშინ იცით რა ქენთ, აი ყუჩი რომელშიც ეს საათები დევს და სიტყვაზე გაქვთ 10 ცალი, ხო? აი 6 მაინც უნდა მუშაობდეს. ხო, მაგრამ აი ჩემი საათი მაგალითად რო ვდებ რაღაცა 1 საათში ითიშება თავისით, ანუ ზუსტად. კი, ანუ არსებობს საათები, რომლებიც ეს არის პრობლემა. მე საუბრობ წლების მანძილზე უმოქმედოთ დადებულ საათებს. ეგა მესმის რომლებზეც ამ უკვე ვიცი, სია ჩამოვწერე რა გადავყარო, მადლობა. ანუ ვალაგებთ სახს აგანგებოთ პიროლში, რაც მთავარია და რომ ზონას ვაგალოგებთ განსაკუთრებით, თურმე ამასაც ხონია მნიშვნელობა, იცი თქვენ? აი მე რა საინტერესოა. აი რომ ზონას ვალაგებთ. აბა აი სახლი რომ ვერ დაალაგოთ და აი დრო არ ქონდეთ, აი ფიზიკურად ვერ მოასწრეთ აი სახლო. გენერალური სახლო სახლის დაალაგება, მეგობრებო, ფიზიკურადაც რომ ვერ მოასწრეთ. აიღეთ კომპასი და თქვენი სახლის სამხრეთ მხარე განსაზღვრეთ, ხო? აი კომპასი გვაჩვენებს, ცენტრში ვდგებით, ოთახის ცენტრში და კომპასი გვაჩვენებს სად გვაქვს სამხრეთი. აი სამხრეთი მხარე მაინც დაალაგეს. რატო სამხრეთი? რატო მაინც დაალაგეს? რომელი ხარის წელი მოდის და მთლიანად დაალაგეთ, მეგობრებო, სახლი? მთლიანად რომ დაალაგოთ, მე ამაზე არ საუბრობ, მე ვთქვი. არა, ლაპარაკეთ თუ ვერ ასწრებთ. კუფრები თუ ვერ ასწრებთ. თუ ხართ მოუცლელი და თუ ალაგებთ, მაგრამ გეუბნებით, ხო? აი ალაგებთ ყველაფერს, რას მიაქციოთ განსაკუთრებული ყურადღება. რომ ზონას თქვენი სახლის. ეს არის მეგობრებო წელს 2020 წელს, ჯერ კიდე ვირთხაში ვართ. ეს არის თქვენი სახლის სამხრეთი მხარე. და თქვენ შემეკითხეთ რატომო, ხო? აი სამხრეთ მხარეს ჩვენ გვაქვს აღმოსავლურ მეტაფიზიკაში მფრინავი ვარსკვლავების სისტემა გვაქვს, მეგობრებო. საიდან ხვდებით სახლში როგორი ენერგია? რატომ არის მაგალითად სამხრეთი ცუდი ვამბობ? აი რატო ვამბობ, ხო? ამას მე ვამბობ ჩემი ну, цодни да რომელსაც მე ფლოპ, რომელსაც ქვია ფრინავი ვარსკვლავების სისტემა მეტაფიზიკაში. აი ჩვენი სახლის სამხრეთ მხარეს განთავსდა ვარსკვლავი, რომელსაც ქვია ავადმყოფობის ვარსკვლავი. და აი თქვენ წარმოიდგინეთ მე ხა ამ მთელი წლის მიმდინარე წლის დაკვირვების შედეგად, რომ როგორი საოცარიც არ უნდა იყოს, კორონა ინფექციით დაინფიცირდნენ იმ ადამიანების უმრავლესობა, რომელთა ცენტრალური შემოსასვლელი კარი ჰქონდა სამხრეთით გაჭრილი. რატომ? იმიტომ რომ იქ იყო ავადმყოფობის ენერგია. კომპასები დროზე ყველაზე დიახ, აი სტატისტიკა ამისი მე მაქვს ჩემი დაკვირვებების შედეგად.
მაგათ, ვინც კი აი ვისაც კი გამიგია რომ კორონაში ხაი ამ წლის განმავლობაში ერთი ეს სამხრეთი მხარე ვამბობ და მეორე ვამბობ სახლები, რომელთა ცენტრალური შემოსასვლელი კარი გაჭრილი აღმოსავლეთი მიმართულებით, განსაკუთრებით უჭირთ მათ. აი ამ ორი მიმართულებით და ამიტომ მე ვამბობ წელს თუ ჩრდილოეთით არის სამხრეთია. ჩრდილოეთით თუ ჩრდილოეთით არის 50-50-ზე პრობლემა. აი ხა თქვენ კითხვა გაქვთ, მაგრამ თქვენზე უფრო ალბათ მეტად მაყურებელს აინტერესებს. მე მომავალ წელს თქვენ გეტყვით, რომ პრობლემური იქნება სახლები, რომელთა ცენტრალური შემოსასვლელი კარი გაჭრილია სამხრეთ-აღმოსავლეთი მიმართულებით. ამიტომ გაფრთხილებთ, არავით არის არემონტო სამუშაოები მომავალ წელს, ვისაც ამ მიმართულებით გაჭრილი გაქვთ კარი. არავით არის ხმაური. არავით არის ინტერიერის გადა არ შევცვალოთ შემოსასვლელი მხარე. ამაზე ალბათ საუბარია. არა, ერთი წუთი წყარო. თქვენ შემოსასვლელ მხარეს ვერ შეძლებთ. ჩვენ ფენშუის სპეციალისტებმა ვიცით და ვფლობთ ისეთ ცოდნას, რომ აი კორექციისთვის იმ ნეგატიური ენერგიის, რომელიც თქვენ სახლთან მოფრინდა, ნუ პრობლემაა სახლში და რას ვაკეთებთ, რომ პრობლემა უყუროთ ეხა და ავჯდეთ და როგორ განვითარდება მარას ასეამონა მოვლენები. ამისთვის ჩვენ გვაქვს მეგობრებო ცოდნა, რომელთაც გირჩევთ, რომ აი მაგალითად მე თქვენ გეტყვით რა უნდა ქნა ძალიან მარტივად მომოაწოს, ვისაც სამხრეთ აღმოსავლეთით გაქვთ ცენტრალური შემოსასვლელი კარი და ვისაც გაქვთ აღმოსავლეთით 2000 ჩვენ გვასწავლეს ამ შემთხვევაში ერთი ფრაზა ომნა მახშივაია. აბა რა მე და ზალი გავივით გავა ომნა მახშივაია და ზალი ჩირკტოვე მე მაქვს ორი კითხვა. ორია კორექციის საშუალებას ვიტყვით და ორი კარი გავიგრძნება და მე შეიძლება ცუდი ენერგეტიკები დაგვჭირდება მეგობრებო. ვისაც ცენტრალური შემოსასვლელი კარი გაქვთ აღმოსავლეთით 2020 წლის 3 თებერვლამდე და ვისაც შემოსასვლელი კარი გაქვთ სამხრეთ აღმოსავლეთით 2021 წლის 3 თებერვლიდან 2022 წლის 4 თებერვლამდე შემოსასვლელ კართან აიღეთ აი ესეთი ჩვეულებრივი, აი ესეთი ჭურჭელი, ოღონდ ეს ძალიან დიდია, ეხლა ამხელა არ არის საჭირო, ჩაყარეთ შიგმარილი 1 კილო და ცხი წყალი იმდენი რომ აი დაახლოებით 1 ძე ფარავდეს და გარშემო შემოუწყვეთ 6 ცალი მონეტა. ჩვეულებრივი ვერცხლისფერი მონეტა დადგით და ის აი ამ ნეგატივს, აი შემოსასვლელი კარია ხო, აი ამ ხარეს სადმე განათავსეთ, ის ამ ნეგატივს თავის-თავზე აიღებს და კვირაში ერთხელ აუცილებლად გამოცვალეთ. წლის ბოლოს, აი ხა ვისაც აღმოსავლეთით გაქვს, მეგობრებო, კარი გაჭრილი და არა ერთხელ გამიჟღერები ამე ამის შესახებ, რა უნდა უყოთ ამ თას? რა უნდა უყოთ? აი თასი ანად გადააგდეთ. აი ეს არ გარეცხოთ ეს ჭურჭელი და თასიანად გაიტანეთ სამ თებერვალ სახლიდან, ვისაც აღმოსავლეთით გაქვს ცენტრალური კარი. ის ხო არ მოხდება ეხლა აი ამ რჩევის მიხედვით, რომ აი ახალი სამშენებლო კომპანიები აშენებენ სახლებს და მიდიან ადამიანები და ხედავენ, რომ კარი არის ყველა გაჭრილი სამხრეთში. არ იყიდიან თუ მაგალითად ჩემთან მოვლენ და ესე ვთქვათ, მე მკითხავენ ძალიან ბევრი უცხოეთში მცხოვრები ქართველები, ვისაც სურთ, რომ მაგალითად შეეძინონ ბინა, ჩემთან გადიან, ესე ვთქვათ, რეკომენდაციებს, როგორი ტიპის სახლში უნდა შევინენ, იმიტომ რომ სახლი მათთვის აღმოჩნდეს მეგობრებო წარმატებული. მაგრამ მე გავიგე, რომ ყოველ წელს იცვლება ეს მიდგომები. ყოველ წელს იცვლება სახლი, ასე ყოველ წელს რემონტს ვერ გააკეთებ. არა, რემონტზე არ არის საუბარი, ახლა მე თქვენ გითხარით კორექციისთვის რა უნდა გააკეთოთ, ხო? ხო, გითხარით. აი ესეთი მაკორექტირებელი საშუალებები გვაქვს ყველა ტიპის სახლისთვის, სადაც არის პრობლემა, ხო? აი ხა ნაძვის ხისთვის, სად დავდგათ ნაძვის ხე? იმისთვის, რომ ვიყოთ წარმატებულები. და რაში უნდა წარმატება? კითხოთ, რომ არიან თუ არა ადამიანები, ვინც აი ამ მიმართულებით ხშირად მოგმართავენ და რჩევებს ეკითხებიან. რა თქმა უნდა არიან. აი ძირითადად რა არის ხოლმე ეს აი ყველაზე მეტად? ყოფილა თქვენი რეკომენდაციით სახლი რომ გაუყიდია. რა თქმა უნდა, ჩემი რეკომენდაციით ყოფილა რომ სახლი გაუყიდია. ჩემი რეკომენდაციით ყოფილა რომ სახლი შეუძენია. ჩემი რეკომენდაციით მიღებული რჩევები ყოფილა რომ არ გაუთვალისწინებიათ და მე მithkwams პროგნოზი რა ქვია ამ სახს მათთვის, ხო? არ გაუთვალისწინებიათ, ერთმა გაითვალისწინა, მაგრამ სხვა ოჯახის წევრები ამაზე არ წამოვიდნენ და ამიტომ გააგრძელეს იმ სახში ცხოვრება
და ძალიან ცუდი შედეგები დამთავრებულა. აი მაგალითად მომხდარა სუიციდი, მომხდარა ის რომ არსაიდან მოსული უცხო სიმხავნე ჯანმრთელ ადამიანს და აი აბსოლუტურად უეცარი ავტოშემთხვევები და გარდაცვლილები და ასე შემდეგ. ასე დღეს პოზიტიური გადაცემა. მოდით მე ამაზე არ მინდა საუბარი, რადგან ახალი წელია, სად დავდგათ ნაძვისკენ? იმისთვის რომ ვიყო წარმატებულები და რა რიტუალები არსებობს იმის? მე მაქვს ორი კითხვა. ესე იგი, კიდე რომ ჩემს მენე ყოველთვის მეუბნება, რომ ჟურნალისტებს უთხარით, ნუ გაწყვეტინებენო. არა, იცით რა, მარცხლის მივე. ხუმრობ, გისმენ. როგორც კარის შემოსასვლელი არის, ესე იგი, მთავარი და რაღაც მნიშვნელოვანი, ჩვენი საწოლის მხარეც არის, ხო, რაღაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა სამხრეთით უნდა. სა რა მიმართულებით იდგმება თქვენი საწოლი, ეს დამოკიდებულია, მეგობრებო, თქვენი გუას რიცხვზე, ანუ თქვენი დაბადების თარიღებიდან მიღებულ იმ რიცხვზე რომელიც მე მამცნობს პირადად თქვენთვის რა მიმართულებით უნდა დადგათ საწოლი. თუ თქვენ გსურთ სიყვარული, გეტყვით რომ აი მაგათაც საწოლი უნდა დადგათ სიტყვაზე თქვენთვის ინდივიდუალურად სამხრეთით. თუ თქვენ გსურთ მაგალითად ჯანმრთელობის პრობლემები გაქვთ, გეტყვით რომ აი ხა სამხრეთიდან შემოატრიალეთ და დადგით თავი ჩრდილოეთით. თუ თქვენ მაგალითად კარიერული წინსვლა გინდათ და ამაზე ხართ ორიენტირებული, გაქვთ საქმიანი პროექტები და თქვენთვის ეს არის პრიორიტეტი წელს, მაშინ გეტყვით რომ მოდით საწოლი ოდნავ გადავწიოთ და დავდგათ თქვენი მაგალითად ოთახის აღმოსავლეთ მხარეს. ესეც ინდივიდუალური, ყველაფერი ინდივიდუალური. ეს ძალიან დიდი შრომაა, მეგობრებო. სახალხო მაგიდა საით უნდა დაიდგას? სახალხო მაგიდა უნდა დაიდგას ოთახის ცენტრალურ ადგილას. არავითარ შემთხვევაში არ არ მორთოთ მაგიდა სახალხო ისეთი დგომით, რომელიც კედელს არის მიხუდებული. ანუ გამოწიეთ მაგიდა გარშემო იყოს იმისთვის, რომ ენერგეტიკა მიმოძრაოს და მას მოუდგით სკამები. აი თებშიც კი თუ ორი წყვილი ცხოვრობთ, ორი ადამიანი ხართ და მეტი არავინ არ ხართ სახლში, აი თებშიც კი მესამე აუცილებლად სერვირებას დაუმატეთ, როდესაც ახალი წლის ღამე იქნება, ხო? და ნუ რა თქმა უნდა, ანუ ზათ ვიყოთ სტუმრის მისაღებად. ასე ვთქვა, ჩვენი განწყობა. სტუმარი წელს ალბათ ბევრს არ გვეყოლება, მაგრამ უბრალოდ ენერგეტიკა გააბევრეთ. და როდესაც სამზადისში იქნებით, როდესაც ნაძვისხეს აწყობთ, აი ხა მე მარიტას უყურებ და აი ნაძვისხეს აწყობს და გოგო არის მედიტაციაში, მე მგონი რა. აი იმდენად შესულია ენერგეტიკულად აი ამ თავის ხელოვნებაში, აი ასე უნდა აწყოთ ნაძვისხე. არა იმიტომ რომ უბრალოდ აწყოთ, ეს არის მეგობრებო თქვენი აქტივატორი. ჩათვალეთ რომ ეს არის აქტივატორი, რომელიც დგას აი ამ ზონაში და გითხარით, აქტიურებს მოულოდნელ სასიამოვნო ცვლილებებს კონკრეტულად ტევე პირველის მომავალი ესე თქვა პროგნოზში. აი მაგალითად თუ თქვენ ნაძვისხეს დადგამთ თქვენი სახლის ჩრდილო-აღმოსავლეთ მხარეს, ეს კარგი იქნება მათთვის, ვისაც უნდა რომ ინტელექტუალურად განვითარდეს, ვისაც სურს რომ წელს ჩააბაროს გამოცდები მაგალითად, ხო, აი ნაძვისხე დადგა ჩრდილო-აღმოსავლეთით, ვისაც სურს რომ მიღებული ცოდნა, რომელიც მან მიიღო 2020 წელს, და ამ ცოდნიდან მიიღოს დივიდენდები, უკვე ეს იყოს მისი ფინანსური დაქოქვა, ხო, 2021 წელს, ნაძვისხე უნდა დადგა ჩრდილო-აღმოსავლეთი მიმართულებით. მათთვისაც სურთ აქვთ უკვე, ესე თქვა, წარმატება კარიერაში და კიდევ უფრო მეტი წინსვლა უნდა მე ცოტა უხერხულად თქვენთან ნახევრად ზურგით. ვისაც უნდა წინსვლა კარიერაში, ნაძვისხე უნდა დადგას მათი ოთახის სამხრეთ-აღმოსავლეთ მხარეს. მათთვისაც სურს მოიზიდოს სიყვარული, გააჩაღოს რომანტიკული ურთიერთობები და რაღაცა ახალი სასიყვარულო, ესე თქვა, წინსვლა, ნაძვისხე უნდა დადგას მათი სახლის, ან ოთახის, ცენტრალური ოთახის ჩრდილო-დასავლეთ მხარეს. და კიდევ ერთ ძალიან კარგი ინფორმაცია, ძალიან საინტერესოს, სურვილების ასრულება, მეგობრებო, აი ყველაზე ახალი წელი უკავშირდება სურვილებს. ახალი წელი უკავშირდება ოცნებებს და როგორ ავისრულოთ ეს სურვილები? არ გაინტერესებთ? რა ხდება? ძალიან. სადა გვაქვს სახში ყველაზე კარგი ზონები იმისთვის, რომ წელი იყოს ჩვენთვის სურვილების ასრულება? აი თურმე თქვენ წარმოიდგინეთ, აი ხა თქვენ მაგალითად გაქვთ რაღაცა კონკრეტული სურვილი სიყვარულზე, მოდით ესე ვთქვათ, ხო? და მე ვზივარ ხა აი ესე ჩვეულებრივად და ვოცნებობ სიყვარულზე და თურმე ჯდომასაც კი აქვს მნიშვნელობა, როდესაც თქვენ სურვილს იფიქრებთ, რა მიმართულებით გაქვთ ზურგი შექცეული. აი მომავალ წელს, 2021 წელს, მთელი წელი პრიორიტეტი ექნებათ სასიყვარულო ურთიერთობების მოსაზიდად მიმართულებას, როგორსაც ქვია ჩრდილო-დასავლეთი მიმართულება.
მათვისაც გსურთ ფინანსური და მატერიალური ფასეულობები მოიზიდოთ 2021 წელს, სურვილის ჩაფიქრების დროს ზურგით დასხედით თქვენი სახლის ჩრდილო სამხრეთ მხარეს. სხვა ყველა შემთხვევაში რა სურვილიც არ უნდა იყოს, ხო? ჯანმრთელობა იქნება თუ რაღაცა სხვა სურვილი იქნება, მაშინ სურვილის ჩაფიქრების დროს დასხედით ზურგით აღმოსავლეთი მიმართულებით. ოღონდ აი ეს რეკომენდაცია, რაც მე თქვენ ახლა მოგეცით, არის 2021 წლის 3 თებერვლიდან. ხო? იქა შეკითხები მოდის და მოდის, მართალია შეიძლება ხე ის კლავ ცოტა შემომიყვიროთ, რატო გაწყვეტინებთ მე და რატი, მაგრამ უნდა თვითონ სხვაზე არ გვაქვს. შეკითხვა არის შემდეგი. ორი შეკითხვა მოსული. ჩვენი ტევე პირველი სხვა სტუდიებიდან გვირეკავენ და გვეუბნებიან, ზოგადად ტელევიზიამ ტევე პირველმა რა უნდა გააკეთოს, რომ კარგი წელი ქონდეს და მე ცალკე მაინტერესებს პოლიტიკოსები თუ ყავს აი ესეთი ვისაც მართავთ. აი ამ მარჯვნივ დაჯექი მარცხნივ გაიხედე მიკროფონიდან თუ არიან თქვენი კლიენტები თუ როგორ დავარქვა პაციენტები თუ ხო ადამიანები რომლებიც იზიარებენ ფეისბუქის ცოდნას კი ყოველ წამს რო გირეკავენ და გეუბნებიან თქო და ეხლა მაგ პრეს კონფერენცია ეკადა თუ შემა მარცხნივ გავიხედე თუ უფრო ბიზნესმენები აი პოლიტიკოსებზე ვერ ვიტყვი და წარმატებულები არიან პოლიტიკოსებს თვითონ ყავთ მე მგონი თავიანთ ფეისბუქის სპეციალისტები და მე მგონი თვითონ მაგრამ არასწორი რჩევები აქვთ მე მათ არაერთ გადაცემაში მივეცი სწორი რჩევები და მე აღმოჩნდა რომ ეს სწორი რჩევები ჩემი გადაცემიდან მოისმინეს თუ თავიანთ ფენშუის სპეციალისტმა მე კორექცია შეიტანა ვერ გატყვით მაგრამ ყოველი შემთხვევისთვის პოლიტიკოსები ნამდვილად არ მყავს თუმცა ბევრი ბიზნესმენი ბევრი წარმატებული ადამიანი არის დაინტერესებული ამ ხელოვნებით და მეგობრებო ჩვენ მაგათი გამრავლება უფრო გვაწყობს კი ვიზე პოლიტიკოსების კარგი ხაზა მიმხედოთ ბიზნესს ჩვენ ზუსტად ვიცით აი მაგალითად წელს ძალიან უჭირდათ ცხენებს. ანუ ცხენის წელიწადში დაბადებულ ადამიანებს. წელს ძალიან ასევე 50% 50%-ზე უჭირდათ ვირთხებს. აი მომავალ წელს მეგობრებო, გაუჭირდებათ ხის წელიწადში დაბადებულ ადამიანებს და გაუჭირდებათ იმ ადამიანებს, რომლებიც დაბადებული არიან ივლისის თვეში. მიხვდით? წელი იქნება წარმატებული იმ ადამიანებისთვის, რომელთა ბოლო რიცხვი, მოდი ესე ვიტყვი, ჯერ რიცხვებით ნუმეროლოგიურად გეტყვით, დაბადების წლის ბოლო რიცხვი მთავრდება 2-ზე, 4-ზე და 8-ზე. ბოლო რიცხვი, მათთვის იქნება კარგი წელი და წელი იქნება 0, 4 და 8. წელი. დიახ, ანუ ან 0-ზე მთავრდება, ან 4-ზე მთავრდება, ან მაგალითად 1988, ხო, ბოლო რიცხვზე საუბრობ. მაგალითად 1960, ხო? წლის ბოლო რიცხვი მთავრდება ან 0-ზე, ან 4-ზე და ან 8-ზე. წარმატებული წელი იქნება იმ ზოდიაქოს ნიშნებისთვის, რომლებიც არიან გველის წელს დაბადებულები და წარმატებული იქნება მათთვის, რომლებიც არიან მეგობრებო, მამლის წელს დაბადებულები. აი მათთვის იქნება მომავალი და ესელი როგორ არიან? შულდოსანს კირჩხიბს, თხისკას, ჩვენ დასავლური ასტროლოგიის კუთხით, ეს დასავლური ასტროლოგია უკვე, ასე არ განვიხილავთ, ჩვენ განვიხილავთ აღმოსავლური ასტროლოგიის კუთხით, მაგრამ ეს იმდენმე გრუბებია, აი რა როგორი თემაა, იცით, ეს არის აი უსასრულო თემა. ეს არის უდიდესი ცოდნა. აი პირადად მე ძალიან საინტერესოა. მუშაობ ყოველ დღე მასტერკლასებს, გავდივარ იმისთვის, რომ ამ რაღაც საოცარ ტევე პირველს ურჩიეთ, რა შემჭამეს ჩვენმა კოლეგებამ ძალიან აინტერესებს. ერთი დავამთავრებ და გეტყვით. ეს არის თემა, თქვენ ხართ ექიმი. თქვენ არა ხართ ასტროლოგი მარტო. თქვენ გახართ ექიმი, იმიტომ რომ თქვენ ადამიანებს აძლევთ ისეთ რეკომენდაციებს, რომელიც თუ არიცით, რას აძლევ და სწორად არ ფლობ ინფორმაციას, თქვენ შეიძლება დააზიანოთ ადამიანი. ამიტომ ეს არის უდიდესი ცოდნა, საიდან გამოდიხარ, როგორ შედიხარ, აიცი, როგორ მოვიდა ინი, იანი და ასე შემდეგ, მოკლედ ძალიან დიდი თემაა. ჩვენ ტელევიზიამ რა უნდა ქნას, რომ წარმატება ქონდეს ამ წელს? თქვენმა ტელევიზიამ რა უნდა ქნას? პირველ რიგში. პირველ რიგში. არა, უფრო წარმატ რა. კი ბატონო, სწორი კითხვა დასვა, რა ასეთშით. პირველ რიგში, მეგობრებო, აი რა უნდა ქნათ, იცით, ახლა ნაძვისხე სწორად დადგით, ხო? კარგით, ნაძვისხე მოდით, ნაძვისხეა და ეს რაღაცა ესე თქვა ჩვენ. საერთოდ ნაძვისხე შინელები არ ცნობება. ან თუ ჩვენ ახლა ჩინურ მეტაფიზიკაზე საუბრობ, რაც წიწოვანია, რაც ეკლიანია, რაც ესე თქვა ნემსისებურია და იწვევს ტკივილს, კი, ჩინელები ამას არ ცნობენ.
ჩინური ახალი წელი, მეგობრებო, აღნიშნება მანდარინის ფოთლებით, მანდარინის ტოტებით, რატომ? იმიტომ რომ ეს არის ფინანსური კეთილდღეობის და სიმდიდრის სიმბოლო. ამიტომ აუცილებლად მანდარინი, პორტოხალი, ყვითელი ვაშლი, ნუ წითელს მოერიდეთ, ყვითელი ყურძენი და ასე შემდეგ. მე ხა არ ვიცი, ალბათ რო არ მექნება იმისთვის, რომ როგორ მოვაწყოთ სუფრავის საუბრო, არ ვიცი, მაგრამ აი თქვენ ხან მე შეკითხვა და ამის შევა რომ იცით ტელევიზია. გეტყვით ახლავე. მოდით სწორად და პროფესიონალურად გიპასუხოთ. აი ხა ნუ მომთხოვთ რაღაც ისეთ იქ რა დავდგა და სიმბოლო საკრავებო. არა, მე თქვენ გაგცემ ძალიან სწორ პასუხს. იმისთვის რომ ნებისმიერი ორგანიზაცია, ნებისმიერი ობიექტი, ნებისმიერი სახლი იყოს წარმატებული, უნდა ვიცოდეთ მენეჯერის, ფინანსური მენეჯერის და ესე ვთქვათ, თქვენი სტუდიის გენერალური დირექტორის დაბადების თარიღები, უნდა დავსვათ თქვენი დირექტორი ისეთ ზონაში, რომ მას ზურგი კონდეს წარმატების მიმართულების მხარეთ. თუ ის მისთვის ნეგატიურ ზონაში, ის ვერ ახდენს თავისი ესე ვთქვათ თავისი საქმიანობის წორ რეალიზაციას, მაშინ შესაბამისად უჭირს ყველას, ვინც არის მისი ქვეშემდომი, ხო? ანუ კონკრეტული დაკვირვების გარეშე ძალიან რთულია. არა, ძალიან რთულია, შესწავლის გარეშე ძალიან რთულია, პირადი ჰოროსკოპის შექმნის გარეშე ძალიან რთულია. ანუ მე გირჩევთ, თქვენზე არ არის ხა საუბარ, თქვენ უბრალოდ კითხვა და ამისი, ხო? მოაწესრიგოს თავისი გარემოცვა, თავისი ფენშუი, თავისი მაგიდა, თავისი კაბინეტი თქვენმა გენერალურმა დირექტორმა და ფინანსურმა მენეჯერმა. აი და ნებისმიერი კომპანიის ფინანსურ ანუ ყველაფრის გამოსწორება შეიძლება, ყველა კრიზისის კარი საით არის, როგორ დავჯექით ამას ყველაფერს, რომ მივუტკეთ ფენშუის მიხედვით გამახსენ და კარზე გამახსენ და წელს ძალიან კარგი იქნება. თუ ცენტრალურ შემოსასვლელ კარზე დაკიდებთ ახალი წლის ღამეს ანზალაკს, ხო? და აი პატარა სანზალაკს მე რე ჯერ ოღონდ შემოსასვლელ კარზე დაკიდეთ. მე რე მიყევი სხვა ოთახებს საძინებელი სამზარეულო. აი პატარა სანზალაკი ყველა ოთახში ამოკიდეთ, რატო ხარს იცით რომ ესე ვთქვათ ზარი კიდია, ხო? და ცოტას მაინც უფრაზე ვიტყვი რა, აი რა არის თავი აუცილებლად გაწყობის რაღაც ცენტრალური ადგილი მაგიდის უნდა დაიკავოს ლანგარმა, რომელსაც დაწყობილი იქნება ხილი. მის გვერდით ცენტრალური ადგილი სიმბოლოთა შორის, მეგობრებო, ჯერ კიდევ უჭი რავს ვირთხას, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ვირთხის წელია. მოდის კალენდარული ახალი წელი, ეს არ არის ესე ვთქვათ აღმოსავლური, ეს არ არის ამის ახალი ხარის წელი, არ არის 1 იანვარი, ეს არის კალენდარული ახალი წელი, ეს მოდის სამში. ამიტომ რადგანაც ჩვენ 31-ში ღამე ხვდებით ახალ წელს, მაგდის ცენტრალური ადგილი უნდა დაიკავოს ვირთხა. მისგან დასავლეთით მე სადღაც 10 სანტიმეტრში უნდა დადგათ ხარი. მაგიდაზე აუცილებლად უნდა გქონდეთ მარილი, ხო? აი მარილს ალოკილებენ ხარს იცი, ხო? ნუ ქვა მარილი თუ გექნებათ უფრო კარგია, მაგრამ გქონდეთ აი ხრეში მარილი, არაწმინდა ხრეში მარილი და გქონდეთ ხორბალი, რომელშიც უნდა ჩააგდოთ მონეტები. თუ ფენშუის მონეტები გაქვთ ეს ძალიან კარგია, მაგრამ თუ არა გაქვთ ფენშუის მონეტები, ჩააგდეთ ჩვენი ნებისმიერი ქართული მონეტა, იმდენი რამდენი ოჯახის წევრი ხართ და თუ ვინმე სურს რომ წელს გამრავდეს, გამრავდეს როგორ გაიჩინოს პარტნიორი, ჯერ სანამ ესე თქვა გამრავდება, მოიზიდოს სიყვარული, მაშინ აი ამ მონეტებს ხუთნი თუ არიან, უნდა დაამატოს კიდე ერთი, ანუ მეექვსე და აი ეს ორი ცალი მონეტა თეთრი ლენტით უნდა გაკვანძოს და ერთად მოაქციოს ხორბალში. დიახ. და ნუ ეს ამბობენ რომ მათი სიყვარულისთვის და რა უნდა გააკეთოს? აი როგორც გითხარით, ესე თეთრი ყვავილები უნდა ჩაამაგროს ნაძვის ხეში. დაუცილებლად უნდა იყოს წყვილი რაოდენობის, დაუცილებლად უნდა იყოს ბუნებრივი და არახელონური და კიდევ ერთი, 5 წუთით ადრე უნდა იყოს მონეტა, სიყვარულზე საუბრობ მეგობრებო, უნდა იყოს მონეტა და მათვის მას ვისაც სურს რომ გაიჩინოს პარტნიორი, უნდა იყოს მონეტა 5 წუთით ადრე, მაგრამ მოუჭიროს ხელი და აი როდესაც დაიწყება ფეიერვერკები, როდესაც იქნება ხმაური და ზუსტად როცა გახდება 12 საათი, უნდა ჩააგდოს ბოკალში სახვინო იქნება თუ შამპანური იქნება, იკრძალება წელს წითელი სასმელი და იკრძალება წელს არაკი. აი შამპანური და შამპანური და სამაგერად არ იკრძალება ტკბილი ქვეყნისგან გოზინოყი, რომელიც აჩუქრაც უნდა დიდი მადლობა. გალბატონო ეკა, ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო რჩევები მოგვეცით ჩვენ, მივეცით ჩვენს მაყურებელს და ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ასე ვთქვათ გავჩერდით. თუმცა
თუმცა მე მგონია რომ დღეს ზუსტად გაიგო მაყურებელმა და ჩვენც გავიგეთ რომ თავი არის ჩვენი ენერგეტიკების წორი მართვა რადგან მივიღოთ ის ენერგეტიკა რომელიც ჩვენ გვჭირდება გაგვაძლიერებს და კიდევ უფრო ძლიერები ვიქნებით მომავალ წელს ჩვენ არ გემშვიდობებით ცოტა ხნით რეკლამაზე გავალთ და ისევ დაგიბრუნდებით ძალიან საინტერესო თემით დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის დიდი მადლობა Gadesiamis generalo